გრძელდება საინფორმაციო კამპანიები, რომლის მიზანიც არის ცნობიერების ამაღლება იმ ტექნოლოგიურ ინოვაციებთან დაკავშირებით, რომელიც 26 ოქტომბრის და შემდგომ არჩევნებზე იქნება გამოყენებული. აღნიშნული პროექტის ფარგლებში დღეს ჩვენ იმყოფებოდით საქსტატში, სადაც ხელმძღვანელობას და ადმინისტრაციას გაუზიარეთ ინფორმაცია იმ მნიშვნელოვანი სიახლეებისა და პროცედურების შესახებ, რომელიც გამოყენებული იქნება 26 ოქტომბრის არჩევნებზე. მნიშვნელოვანია ის, რომ ძალიან ჯანსაღი დისკუსია გამართა საკითხთან დაკავშირებით, სადაც წარმომადგენლებმა მივაწოდეთ დეტალური და სიღრმისეული ინფორმაცია ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით, რომელიც მათთვის საინტერესო საგანს წარმოადგენდა. დღეს ჩვენ საქსტატში უბასპინძლეთ CESCO-ს წარმომადგენლებს და მივიღეთ ამომწურავი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მიიღოს რიგითმა მოქალაქემ ელექტრონულ არჩევნებში მონაწილეობა. შეხვედრა იყო ძალიან საინტერესო. იყო დისკუსია ინტერაქციულ რეჟიმში, მივიღეთ ამომწურავი ინფორმაცია და გავიარეთ პრაქტიკული მაგალითი, თუ როგორ და მივიღოთ მონაწილეობა ელექტრონულ არჩევნებში.